17-ისები ხართ ორივე. 16. როდის ხვდები? 3 ოქტომბერს. აჰა. კუ. როგორ მიხარია ხოლმე ჩემს მამულში ჩამოსვლა, აი ამას არაფერი არ ჯობია. თან ისეთი სიმყუდროვე და ენერგიაა, აი რაღაც გული ისვენებს ხოლმე, აი სული რაღაცნაირად. მაქსის ახსოვს მამაჩემი ჯერ კიდე. ეს ვაზიც მამაჩემის ჩაყრილია. აი მაინც რა არის ხო წინაპრები რა, აი წავიდა მამაჩემი, მაგრამ დატოვა ეს ყველაფერი. და ყოველთვის სანამ მე ვცოცხლობ, აქ რომ ჩამოვივლი, ყოველთვის მემახსოვრება რა გააკეთა მამაჩემმა. კარგად თუ ცუდად, მამაჩემის სახელით არის ყველაფერი. ახლა მე რაც დავტოვებ, სალომეს გაახსენდება. დღეს ველაპარაკებოდი, რომ აი უნდა გაგატარო მეთქი, განახო ყველაფერი, რომ დაიმახსოვრე რა გაქვს მეთქი, რომ იცოდე რომ რა არის შენი და რას ვტოვებ.